ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პლაკატები ჭრალებული გამგეობა არასამთავრობო ორგანიზაცია ჩალაუბნის გამგეობის თანამშრომლებს ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაში ადანაშაულებს. მიზეზი გამგეობის სხვადასხვა ოთახში გაკროლი საარჩევნო პლაკატებია, რომლითაც საჯარო მოხელეები მართველი პარტიის უფასო აგიტაციას ეწევიან. ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ნომრები შენობის ფანჯრებზეც გაკრულია. საერთაშორისო გამჭვირვალობა გამგეობის თანამშრომლების 2000 ლარით დაჯარიმებას ითხოვს. არასამთავრობო სექტორი რეაგირებისთვის ცესკოსა და უწყებათ შორის კომისიასაც მიმართავს. აი ეს ფუქენები რო გაქვთ ამდენი გამოკრული უფლება გააქვთ? ზემოთ საარჩევნო ნომრით პლაკატები რომ გაქვთ კაბინეტში? ვისი ოთახია? ტერიტორიული ორგანოს შენობა ხო არის? რა მნიშვნელობა აქვს? გეუბნებით, აი ხუთიანები რომ გაქვთ გამოკრული. შეთქმები პასუხი მაგ საკითხი. იმიტომ რომ აკრძალულია როგორც ვიცი. ხო რამდენიმე წელია გამგებელი ძანდები. გისმენთ, მე ასეც შემიძლია ფეხსები დგე.